დღეს ძალიან ბევრ ბავშვს, განსაკუთრებით რეგიონებში, არ აქვს წვდომა ფიზიკური და გონებრივი განვითარების ელემენტარულ საშუალებებთან. რაგბის კლუბი სოხუმი არის შესაძლებლობა დევნილი და არამხოლოდ დევნილი მოზარდებისთვის. მოვიდნენ, ივარჯიშონ, გაიჩინონ ინტერესის სფერო, ისწავლონ დისციპლინა და ურთიერთპატივისცემა და ეზიარონ ჯანსაღი ცხოვრების წესს. შექმნიდან დღემდე კლუბში ვარჯიში, სავარჯიშო ფორმა, კვება, ტრანსპორტირება, ეროვნული ნაკრების თამაშებზე თუ ფესტივალებზე მონაწილეობა საზაფხულო შეკრებებში არის სრულიად უფასო. ამ ეტაპზე კლუბი ვარჯიშობს ორ ქალაქში, ხობში და ზუგდიდში და აერთიანებს 40-მდე მოზარდს. ამ კლუბის შესახებ ორი წლის წინ მეგობრებთან გავიგე. პირველი ვარჯიში მომეწონა თვითონ სპორტის და მასშტაბების დამოკიდებულებაც. უკვე ორი წელია რაც ვარჯიშობ და ამ კლუბის გარეშე უკვე ვეღარც წარმომიდგენია. თან გუნდის კაპიტანი ვარ და მეტი პასუხისმგებლობა მაქვს. 2021-2022 წლის სეზონისთვის საჭირო ბიუჯეტის შესაგროვებლად ფინანსური სახსრები რომ მოგვეძიებინა, ვეკონტაქტებოდი სხვადასხვა კერძო პირს და კომპანიას. ქონდა დაახლოებით 5000 ლარი უკვე შეგროვებული და გვჭირდებოდა კიდევ 38000. და ამ დროს თეგეტადან დამირეკა თაკომ და მითხრა რომ თეგეტად რაკენტბასი მზად იყო სრულად აიღო პასუხისმგებლობა კლუბზე და გამხდარიყო კლუბის გენერალური სპონსორი. და იმ მაგ მომენტში რამდენიმე წამით ვერაფერი ვერ თქვი და ხმარაც ამოვიღე იმის მერე თეგეტასთან კომუნიკაცია არ გაგუწყვეტია. ძალიან სასიამოვნოა იმის ხულება, როგორ ზრუნავს ერთი შეკრული გუნდი და როგორი კეთილგანწყობილია ეს გუნდი ჩვენი კლუბის მიმართ. 2021 წელს თეგეტა თრაკერმასის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო სპორტის განვითარებაზე ზრუნვა. ჩვენ ძალიან გვინდოდა, რომ ჩვენი მხარდაჭერა ახალგაზრდა სპორტსმენების მიმართ გამოგვეხატა. ეს აკეთე განსაკუთრებით მწვავე გახდა პანდემიის დროს, ვინაიდან ბევრი სპორტული კლუბი დარჩა უკიდურესად შეზღუდული რესურსით. ჩვენთვის ძალიან საინტერესო აღმოჩენა იყო რაგბის კლუბის სოხუმი, რომელიც დაკომპლექტებული არის აფხაზეთიდან დევნილი და ზუგდიდში მცხოვრები საოცრად მომდომებული ბავშვებით. ბევრი არ გვიფიქრია და გადაწყვეტილებაც ძალიან მალე მივიღეთ და კლუბ შევთავაზეთ გენერალ ალურ სპონსორობა. დღეს ჩვენ ვაფინანსებთ მათ სრულ საჭიროებებს და ვზრუნავთ, რომ 2021 და 2022 წელს კლუბმა სამ ასაკობრივ კატეგორიაში იასპარეზოს. ჩვენ ნამდვილად გვინდა, რომ ყველა ბავშვი ჰქონდეს სრულყოფილი და ჯანსაღი ცხოვრების შესაძლებლობა, ვინაიდან თვლით, რომ ეს არის თვითრეალიზებისკენ ერთადერთი გზა და რეალიზებული თაობა ქმნის უკეთეს მომავალს. რაგბის კლუბი სოხუმი არსებობს უკვე მეხუთე წელია და ამ დროის განმავლობაში ბევრი საინტერესო და ემოციური ამბავი დაგვიგროვდა. ერთ-ერთი პირველი ისტორია რაც მახსენდება იყო ფოტო რომელიც გამოგვიგზავნა მშობელმა სადაც ჩვენს მოთამაშეს ეძინა რაგბის ბურთით. ძალიან ემოციური იყო, როდესაც ერთ-ერთი ვარჯიშე ბავშვებმა თვითონ შეადარეს კლუბი ოჯახს და ყველაზე გამორჩეული მომენტი ჩვენთვის იყო, როცა 4 წლის განმავლობაში ჩვენ არ გქონდა გასახდელი და მშობელმა გამოგვიყო მიწის ნაკვეთი მოედანთან ახლოს და თვითონ ჩაუდგა მშენებლობას. სათავეში ბავშვებმა აიღეს ხელსაწყოები და საკუთარი ხელით დაიწყეს ამ გასახდელის შენება და მივხვდი რომ ხელა ძალა აქვს ზრუნვას და მივხვდი რომ კლუბს კი არ ვაშენებთ, ერთ დიდ ოჯახს ვაშენებთ, რომელსაც რაგბის კლუბი სოხუმი ქვია. რაგბის კლუბი სოხუმი ჩემთვის და ჩემი თანაგუნდელებისთვის ოჯახია. ერთმანეთს პატივსებთ, მხარს უჭერთ და გუნდურად ვთამაშობთ. ვაპირებ რომ ამ სპორტს ბოლომდე გავყვე, ვითამაშოთ დიდი რაგბი და მოხვდე ნაკრებში. თეგეტა ჰოლდინგი მასში შემავალი კომპანიებით ყოველთვის ზრუნავს სხვადასხვა მნიშვნელოვანი პრობლემის მოგვარებაზე. ჩვენ გვჯერა, რომ ზრუნვას ნამდვილად შეუძლია სამყაროს შეცვლა. სწორედ ამიტომ შევქმნით თეგეტა ქიარის პლატფორმა, რომელიც აერთიანებს იმ ორგანიზაციებსა თუ პროექტებს, რომლებიც ჩვენთვის მნიშვნელოვან ღირებულებებს ემსახურება. ამ პლატფორმის მეშვეობით ნებისმიერ სურვილს შეუძლია შემოგვიერთდეს და თავად გახდეს სასიკეთო ცვლილებების მონაწილე.